ცხიდან ვერ არის კარგი ამბები, мама. რომელი მოდის? ოსმალო თუ ყიზილბაში? ოსმალო. სულთან სულეიმანის ბრძანებით. არზრუმის ბეგლარბეგმა, მეჰმედ-ხანმა. საუკეთესო ზარბაზნებითა და თოფებით შეერაღებული სარდლობა შემოიყვანა სამცხეში და ციხეებს მიუსი. აოში ოლთისის ნაწილი. კესკინი და მამერავანი დაიგავეს. ლარჯეთში ართვინ. ართვინი. ციხეები უსხლში. ძე ჩვენ ხელშია მამაო, მაგრამ თუ არ მივეშველეთ ღვთის ამარა ომობენ მეციხოვნეები. ყველაზე მეტად ართვინს უჭირს თუ. სულეიმანი მამამისა საშიშია. იგი სისხლის ღვა მოგვიწევს ოსმალოს შესაჩერებლად. ეგ არ მოისვენებს, ანუ სამცხეზე ბოლომდე არ გაბატონდება. და მსოფლიოში ვერ არ ნახუთ გაწი. სანამ სისხლს დავღვრით, მომზადება საჭირო. სამცხეს ცალკე ვერც იმერეთი დაიცავს, ვერც ქართლი. თანაც არ ამგონია ლევან მეფემ სამცხისთვის კახეთი გახოლოს ომში. ლევანი მდიდარია. ამ დიდ ომში ზოგმა სისხლი უნდა გავიღოთ, ზოგმაც ფული. სამცხე თუ დაუკარგეთ, დანარჩენ საქართველოს ჯიშკარი მონღოლი იქნება. ბაგრატ მეფე თავისი იმერლებით რაჭა ლეჩხუმსვანებიანად ახალციხეში გადასულა. ქართლი ბრძანებას ელოდება ყველა სადროში. ბრძანებას ომსაპირებთ. ახლა რომ ოსმალოს დავეტაკოთ და გავჟლიტოთ, ხელა ძალა დაიძრება სტამბოლიდან ქარიშხალებით გადაგვევლის შველება. სულთანი ჯერ დასავლეთში არ ომობს და ცალია. მე ჯერ ომს არ გირჩევთ შველება. არც სადავართ ხანგრძლივი ომისთვის, არც სამცხეში გვაქ ფეხი მოკიდებული კარგად. ასე გადაეცი ჩემგან ორივე მეფეს. ალყაში მყოფ მეციხოვნეებს რაღა უყოთ, მამა? ყველა სიკვდილის შვილები ვართ. ყველამ უნდა ნახოს ჩვენ მიწას. უომრად არ თმოვთ. თუმლებთან შეიძლება. აგულაჩეს. ოსმალო თუ იმას დასჯერდა, რაც დაიპყრო, დავჩერდეთ. მე უფრო მეც დავკარგავთ. ამათი ადგილი აქ არ არის.
დაიყვანე. მეფე ლუარსაბს მიგვარე ჩემგან. გასჭირდება. მართლაც არ იყო მსოფლიოში მაშინ ისეთი ძალა, რომელიც ოსმალეთის არმიას დაუპირისპირდებოდა. ოსმალეთის არმია მაშინ 150,000 გაწვრთნილ მეომარს ითვლიდა. აქედან სულთნის მთავარი დასაყრდენი ძალა 12,000 იანიჩარი იყო. იერარქიულად მათ 8,000 გვარდიელი მოსდევდა. სუბუკი ფეხოსანი ჯარი, აზაბები, 30,000 მეომარს ითვლიდა, რომელთა შემდეგ მოდიოდა 40,000 აგენტი, კავალერისტი. ყველაზე რიცხვმრავალ ძალას სულთნის არმიაში 60,000 თიმარიოტელი შეადგენდა. მეომრები, რომელთაც სამხედრო სამსახურისთვის სულთნისგან მთელ იმპერიაში მიწები, თიმარები ჰქონდათ დარიგებული. არმია აღჭურვილი იყო იმ დროისათვის საუკეთესო სისტემის ზარბაზნებითა და ცეცხლსასროლი იარაღით. 1526 წელი იდგა და ოსმალეთს კიდევ ერთხელ ჰქონდა მორბეული წინააზია. საქართველოსთვის ოლთისის ნაწილი კესკინი და მამერავანი წაერთმია, ხოლო კლარჯეთში თორთუმი. მას შემდეგ ეს ტერიტორიები საქართველოს შემადგენლობაში აღარასოდეს დაბრუნებულა, რადგან ოსმალურ დაპყრობას მართლაც დაპყრობა ერქვა. სწორედ ამ დროს აიკინძა სულთნის კანცელარიაში გურჯისტანის დავთარი და რამდენი ფურცელიც ემატებოდა ამ დავთარს, იმდენ მიწას კარგავდა საქართველო. ამცხევ ირან-ოსმალეთის ამ ომში შედარებით დიოლად გადარჩა. არადა ოსმალეთს სამცხე ჭირდებოდა და ჭირდებოდა არა როგორც მოხარკე ქვეყანა, არამედ როგორც ოსმალეთის იმპერიის განუყოფელი ნაწილი.